პირველში ბიძილა ივანიშვილის შეხვედრა არის ყოველთვის საინტერესო. საინტერესო ნიშნავს იმას, რომ არის ფუნდამენტური განსხვავებები ჩვენი ხედვაში და ამას არც ერთი არ უმალავთ, მე ფიქრობ, მაგრამ ყოველთვის სასიამოვნოა, რომ იყოს შესაძლებლობა მაინც. რამდენადაც არ უნდა გართულდეს ასეთი რაღაცების ერთმა ეს თქმა, სწორია, რომ ჩვენ ეს საუბრები ჰქონდეს, სწორია, რომ ჩვენ ამ თემებზე ერთმანეთს გახსნათ ვესაუბრებით, არა ტელეკამერებით, არა ღია წერილებით, არა ფეისბუქის საშუალებით. რაც შეეხება კონკრეტულ საკითხებს, მე პრემიერს კიდევ ერთხელ დაუდასტურე, რომ რას ვხედავ, როგორ ხედავ მე დღეს თანამშრომლობის შესაძლებლობებს საქართველოში. აქ არის რამდენიმე ასპექტი. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მე როგორც პრეზიდენტი და მე მიცხდით, დიდი ხანია თქვენ მიცნობთ, ვარ საკმაოდ უჩვეულო მდგომარეობაში ჩემთვის, იმიტომ რომ ბოლო წლებში მე შეჩეული ვარ ყოველდილით გაღვიძებას, რაღაცა ხალხრავალ განხილვებს, შეხვედრებს, რაც თავარი ახალი ობიექტების გახსნას, ახალი ობიექტების შერებლობის დაწყებას, უნივერსიტეტებს გახსნას, სკოლების შერებლობას, გზების გაკეთებას, უაბრავ სხვა რაღაცას. თქვენ ხედავთ, რომ ჩემი დღეები ამ გრაფიკისგან თითქმის მთლიან დაცილია, თუ არ ჩათვლით ახლა, რომ ახალ თიათს ხსნი რამდენ ერთ საათში და ეს არის ჩემი საბოლოო საპრეზიდენტო ვადაში საბოლოო ერთ-ერთი საჩუქარი ქალაქ ბათუმისადმი. სხვა მხრივ ამისგან ჩემი გრაფიკი მთლიან დაცილია. ამიტომ ჩემთვის ასეთი უმოქმედობა რეალურად არის ძიმე ტვირთი. და რო გითხრათ, რომ ძალიან კომფორტულად გძობ თავს ამ თანამდებობაზე დღევანდელ ვითარებაში, ეს იქნებოდა სიცრუე და ამას მე ნამდვილად არ გაკაცხებდი. ამიტომ ახლა ის ერთადერთი ბიზაზი, რატომაც ვრჩები მე პრეზიდენტის თანამდებობაზე, აი ამ პირობებში, როცა პრაქტიკულად ბევრს ვეღარაფერს ვეღარ, კონკრეტულად ვეღარ ვაკეთებ აი ამ მიმართულებებით, რომელიც ჩამოთვალე, არის ის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ქვეყანაში დემოკრატიული სივრცე, დემოკრატიული ჩარჩო, შევკრათ რაღაც შესაძლებლობა მაინც საკონსტიტუციო სტაბილურობის, რაღაც სახის ერთმანეთთან საერთო ენის გამონახვის, თუ არა ყოველ შემთხვევაში რაღაც სახის ცივილიზებული ურთიერთობების გარკვევის. და ამგვარად მე ჩემ თავს ხედავ, როგორც ამის ყველაფრის ახლა ეს არის ჩემი ფუნქცია და ეს არის ჩემი მთავარი მოვალეობა. ამიტომ ჩემთვის და მე მინდა ამასთან დაკავშირებით ძალიან მოჭრილად თქვა, ყველგანი სპეკულაცია იმის საუბარში, რომ მე შეიძლება გამოვიყენო პრეზიდენტის არსებული უფლებამოსილება და დავითხოვ საქართველოს მთავრობა, ან დავითხოვ საქართველოს პარლამენტი, უბრალოდ არ შეესაბამება სიმართლეს. იმიტომ რომ ამის ეს მთავრობა აირჩია ქართველმა ხალხმა. ამ მთავრობას ჰქონდა ჯერ კიდევ ძალიან მოკლე პერიოდი იმისათვის, რომ მისი შეფასება ადეკვატური და სულფასოვანი მოხდეს ან ჩემს მიერ, ან იმ ხალხის მიერ, რომელთაც ის აირჩიეს. ამგვარად ყოველგვარი ლაპარაკიც კი, რომ ასეთი განზრახვა შეიძლება დაიბადოს, კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ აგერ არის პირველ წყარო, უნდა გამოირიცხოს. ეს არის სრულიად შეუძლებელი, რომ მე ეს გავაკეთო. მეორე არის ის, რომ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რა უნდა იყოს საკონსტიტუციო ცვლილებების და დიალოგის თემა. და აქაც მე მგონი ყველაფერს გასაგებია, ჩემი ჩვენი ინტერესი რა არის? ჩვენი ინტერესია ქვეყანაში შემოჩნდეს თავისუფალი სასამართლო. იმიტომ რომ ერთხელ მთავრობა უნდა მუშაობდეს და ქონდეს სრული თავისუფლება მუშაობის და ვერავინ ვერ შეუშვეს ხელს. ეხა ის ლაპარაკი, რომ ვიღაცას ვერ ვიჭერდა, ამიტომ ვერ მუშაობთ, მე მგონი ამას არავინ სერიოზულად არ იღებს. ჩვენ გვჭირდება მთავრობა, რომელიც ეფექტურია, რომელიც არავინ არ უშლის ხელს და მთელი უფლებამოსილება აგარ გადავეცით. მეორე მხრივ, საქართველოს მოქალაქეებს სჭირდებათ, რომ საქართველოში იყოს თავისუფალი დიქტატის და თავისუფალი სასამართლო. ეს სასამართლო ბუნებრივად ვერ იქნება ჩემი დიქტატის ქვეშ, იმიტომ რომ ჩვენამის ბერკეტები აღარ მაქვს და ეს მე მგონი ყველას გვესმის. და ეს არ უნდა იყოს არც პროკურატურის დიქტატის ქვეშ, არც რომელიმე სამთავრობო უწყების დიქტატის ქვეშ, არც შანტაჟის ქვეშ. საქართველოს მგზელვადიანი მომავლისთვის, ჩვენი თავისუფლებისთვის, ჩვენი დემოკრატიის მნიშვნელოვანია, რომ სასამართლოს ჰქონდეს განცდა, რომ ის არის ხელშეუხებელი, იმიტომ რომ ყველა ვიცით, რომ სასამართლოში არ არის კორუფცია და ეხლა სასამართლო უნდა საბოლოოდ ჩამოყალიბდეს სრულფასოვან ინსტიტუტად. ეს არის ჩემი პირველი მთავარი მოთხოვნა. მეორე,
უნდა შეწყდეს ყველანაირი ზეწოლა მედიაზე. Თქვენ იცით რომ სხვადასხვა პროცესები ვითარდება საზოგადოებრივ ბრალდებზე, სხვადასხვა ხელისფათურ გარედან, სხვადასხვა პროცესები მიმდინარეობდა მუქარები რუსთავი ორის და სხვა ტელეარხების მიმართ. Იყო სხვა შესაძლებელი სხვა ისტორიები, როცა ტელეარხები დაიხურა, მეპატრონეები გამოიცვალა და ასე შემდეგ. Მე ხა ნამდვილად არ მინდა განზოგადოება ყველა ისტორიის, მაგრამ ფაქტია რომ მედიის მიმართულებით მიდის რაღაც გეგმაზომიერი კამპანია პოლიტიკური კონტროლის დამყარების. ქვეყანაში იქნება ერთი სახის მედიას და მეორე სახის მედია. ჩვენ თავარია მივახციოთ იმას, რომ იყოს პლურალიზმი და არავის არ ქონდეს სუნება მთელი მედიის გაკონტროლების, იმიტომ რომ მაშინ ჩვენ მოქალაქეებს აღარ ექნება საშუალება გაიგონ ალტერნატიული აზრი. Და ქვეყანაში უნდა იყოს ალტერნატიული აზრი და ოპოზიცია. Და ამაზე ყველა უნდა შევთანხმდეს. Და ამიტომ ამასთან დაკავშირებით ჩემი მნიშვნელოვანი საკითხია შემდეგი, რომ რა თქმა უნდა არავის არ აქვს იმუნიტეტი არც პრეზიდენტს, არც მერებს, არც პარლამენტის წევრებს სისხლის სამართლებრივი დევნისგან, გრძელვადიანად ეს ყველაფერი დარეგულირებულია კანონით, მაგრამ მასობრივი დევნა რამდენიმე ათეული ათასი ჩვენი მოქალაქის მასობრივი შევიწროება მხოლოდ იმ ნიშნით, რომ ისინი არიან კონკრეტული პოლიტიკური პარტიის წევრი. ეს არის ცუდი არამხოლოდ ამ ადამიანებს, ეს არის ცუდი ამ მთავრობისთვის და ეს არის ცუდი ქვეყნისთვის გრძელვადიანად. ანუ ქვეყანაში უნდა იყოს ძლიერი, ეფექტური მთავრობა და ქვეყანაში ამ მთავრობას უნდა ყავდეს ძლიერი, ეფექტური ოპოზიცია, რომელსაც შესაძლებლობა იქნება მთავრობა დაძგვიოს თუნდაც იმ შეცდომებისგან, რომელიც შეიძლება წინა მთავრობამ დაუშვა საქართველოში. Და თან ამის გამოცდილება ჩვენ გვაქვს. ამიტომ აი ეს არის სამი საკითხი, რომელიც ჩვენ მხრიდან იქა დაკერებული. რაც შეეხება კონსტიტუციას, მე ფიქრობ ჩვენ გავაგრძელებთ აბაზე მუშაობას კიდევ ერთხელ მეორ. მე მგონი არ შეუჯერებოდი პოზიციები არ არის, ჩვენ თითქოს შეჯერებული ვიყავით ყველა ამ საკითხზე. მე იმენდი მაქვს, რომ ამას ჩვენ გადავლახავთ ამ დაბრკოლებას, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორ რა. ბევრად უფრო ფართოა ეს საკითხი, ვიდრე უბრალოდ რაღაც კონკრეტულ კანონპროექტზე თითის დაჭერა პარლამენტში. ბევრად უფრო ფართოა. Და მე მინდა რომ ჩვენ ყველა ცვლილება მივიღოთ არა ვიღაცების ხელის ამოგრეხვით, შანტაჟით, არამედ პოლიტიკური კონსენსუსით, არა ულტიმატუმებით, არამედ იმით, რომ ჩვენ მართლა ყველა დავიჯერებთ, რომ ეს არის ქვეყნისთვის სასარგებლო. ამიტომ ეს საუბრები უნდა გაგრძელდეს. მე პრემიერს უთხარი, რომ ნამდვილად ვისურვებდი, რომ კიდე შევხვდეთ. ჩვენ უნდა აუცილებლად ვაწარმოო დიალოგი. თუ ის თვლის, რომ მის თავრობას რამე უშვებს ხელს, რომ ხალხისადმი მიცემულ დაპირებებს შეასრულოს, მე არ ვლაპარაკობ კიდევ ერთხელ გამოურიცხავ ხალხის დაჭერის რაღაცა ვალდებულებას, მაგრამ ყველაფერი დარეჩეს სოციალური ვალდებულებები, ხალხის ცხოვრების გახედა, რომ ის რომ ხალხს მიხედონ და ხალხს ხელი გაუმართონ, გაჭირებულ ადამიანებს ხელი გაუმართონ, რასაც ისირიელია. თუ კი რამე შემიძლია ყველაფერს გავაკეთებთ, რომ რაიმე სახის დაბრკოლება ამ თავრობას არ შეხვდეს. ამნისტია და საკონსტიტუციო ცვლილებები, ბატონ პრეზიდენტ, აი ამ თემაზე. საერთოდ გამორიცხავს სიტყვა ამნისტია, საერთოდ მიუღებელია, გაუგებარია ჩემთვის. რას ნიშნავს ამნისტია? ეს ნიშნავს, რომ ვიღაც ადამიანებმა სიტყვაზე 25000-მა კაცმა ჩაიდინა დანაშაულა. მე ამას ხვალ ნეთუღრებ, 25000-მა ადამიანებმა აშენა თანამედროვე ქართული სახელმწიფო ბოლო 8 წელიწადში. ავა თუ კარგად, მაგრამ თქვენ ნახეთ როგორი შეფასება საერთაშორისო, როგორი რეპუტაცია გქონდა საქართველოს. ეხლა აბა შეგიძლია ვიღაცა პიარი უწოდოს, ვიღაცა ბლეფი. კი, შეიძლება ბლეფი თქვა. ეხლა დღეს ვიდივარ, აი ბათუმში ახალ რაღაცებს ხვით, რაც ჩვენ დავიწყეთ და გავაკეთეთ. შეიძლება თქვა, რომ ესეც ბლეფია. შეიძლება თქვა, რომ მოგვეჩვენა ახალი ქალაქები, ახალი ინფრასტრუქტურა, ჩვენი პოლიცია როგორ მუშაობს, ჩვენი ჯარი როგორ მუშაობს. ყველაფერი შეიძლება თქვა, რომ ეს იყო ბლეფი და სააკაშვილის პიარი. მაგრამ ამით არის ცვლილება ის, რომ არსებობს. ამიტომ რო ხან ეს არსებობს, მე ეს მიყვარს საკუთარ შვილივით. მე არ შეიძლება მინდოდეს საქართველოს არეულობა. მე არ შეიძლება მინდოდეს საქართველოს დაძაბულობა. მე მინდა რომ ყველა რაც მისას მიახცეთ გაგძელდეს. ამიტომ შეუძლებელია რომ არ მინდოდეს რომ ამ თავრობამ გააგძელოს ეს და მიაღწიოს რაღაც კონკრეტულ შედეგს ხალხისთვის. რა თქმა უნდა, ეს არის ჩემ ინტერესებში. ეს არის ერთი, მაგრამ მეორე ხრი ამ სოუსით რომ მოდი ამას ჩვენ ყველაფერს ვაკეთებ და მოდი ამიტომ ალტერნატიული აზრი აღარ გვაინტერესებს, აღარ გვაინტერესებს თავისუფლად ამოუკიდებელი მედია, სასამართლოს უნდა კისერი მოუგრიხოთ, იმიტომ რომ ვითომ სააკაშვილის კონტროლს ქვედა რა წყვილია. ეს არ იქნება სწორი, იმიტომ რომ ეს გძელვადიანად დაანგრევს საქართველოს პერსპექტივებს. ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ დემოკრატია, როგორც არ უნდა მტკივნეული იყოს დემოკრატიის პირობები შეფუქციონება, ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ კრიტიკა ოპოზიციის მხრიდან, ჩვენ უნდა გავაგზავნოთ ეს ყველაფერი. ამიტომ როცა ვლაპარაკობ ამ პოლიტიკური დევნის შეწყვეტაზე, ეს არის რომ პოლიტიკური დევნა ემსახურება მხოლოდ ერთ მიზანს, რომ ადამიანებს აუგზავნონ ალტერნატიულ პოლიტიკურ ორგანიზაციაში ყოფნა. კიდევ ერთხელ მეუბნება, არ არის მაგალითი თანამედროვე პირის საუბარი. ამიტომ ეს თუ შეწყვეტა, ეს არის თავრობისთვისაც კარგი, ეს იყო ბულები, ეს არ არის პირდაპირ მიმბაში, მაგრამ საერთო კლიმატისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ქვეყანა შევინარჩუნოთ ეს დემოკრატიული ჩარჩო. ამიტომ მე მზადავ რომ მრავალი საათი დღე დავხარჯო, სწორედ ამ კიდე მეტეთ მეურვებ, იმიტომ რომ ვერ ყველა სხვა ფუნქცია აქვს. მე ფიქრობ. დღეს ჩემი ამოცანა იყო პრემიერისთვის, პრემიერთან ერთად კარგად ჩაგულოთ დღეს ეს პოზიციები. მიმაჩნია რომ ჩვენ ეს შევძელით. რა თქმა უნდა,
როგით ხათო დღეს ყველაფერს შეთანხმდებით ვერ შეთანხმდებით იმიტომ რომ ჩვენი სოფხედველობები ბევრ საკითხებს საზოგადო სოფხედველობა გასხოვდება და კონკრეტულ საკითხებს ხედავ გასხოვდება ერთმანეთს და მაგრამ მე ვფიქრობ ორივე შეთანხმეთ ერთ იმაზე რომ ჩვენ ყველანი საქართველოს შვილები ვართ რომ საქართველოს უნდა გაუფრთხილდეთ რომ ქართულ ხალხს ჭირდება სიმშვიდე სტაბილურობა და გარანტიები გრძელვადიანი განვითარების ამაზე ჩვენ თანხმდებით რომ არც ერთ ხალხს არ გვიდა გართულება და ასევე შევთანხმდით რომ პრაქტიკულად თითქმის შეთანხმებული ვიყავით ამ მათ შორის საკანონმდებლო საკითხებზე იქ არის რაღაცები რაზეც უნდა გაგრძელოს მუშაობა ჩვენ ჯგუფები წესით უნდა დასხდნენ ახლა და გააგრძელო მუშაობა ჩვენი მოწოდება ხოთ ეს იქნება კიდევ ერთხელ მე ეს მაღელებს იმიტომ რომ დღეს რასაც მე უყურებ ქვეყანაში ჩვენ გვაქვს დღეს ეკონომიკური სტაგნაცია ამას ვერავინ ვერ უარყოფს იმიტომ ფაქტია და ახლა გაიხედ გამოიხედა და ჩვენ სამ საზოგადოებაში ცხოვრობთ და ნამდვილად დასამალი ეს არ არის ქვეყანაში არის სხვა საკითხები რომელიც აშკარად მიუთითებს იმაზე რომ არის პრობლემები და თან პოლიტიკური კრიზისის ნიშნები შეიმჩნევა ყველაზე ნაკლებად ახლა ჩვენ გვჭირდება პოლიტიკური კრიზის გაღმავება იმიტომ რომ პოლიტიკური კრიზის გამოიწვევს ეკონომიკურ კრიზისს გამოიწვევს ცხოვრებრივი ხალხის ყოველდღიური ცხოვრების გაუარესებას და ადამიანების გაყატაკებას და ეს ჩვენ არ გვსურს ამიტომ ახლა და მე არ ვსურს პირველ რიგში ამიტომ ამ ხელს თავრობას ხავს მოკავშირე იმიტომ ჩვენ გვინდა რომ თავრობა ეს ყველა საკითხი გადალახოს და მე ამარ მათ ხარეს მივხედოთ რა მომწოს ეს მინისტრები არ მომწოს თუ ვეთახმე პრემიერ-მინისტრს თუ არ ვეთახმე ასე ეს არის საკითხი დაბარტივი თავრობა შეიძლება წყნარად იყოს არავინ არავის არითხოს არავის არ ხსნი იმიტომ რომ თუმცა შეიძლება აქ ბევრი დარღვა და ბევრი გაუგებრო მაგრამ ნამდვილად არ მინდა ვინმეს ვათქმევიო რომ აი ეხა ხელი შეუშალეს თუ კარგი რამის გაკეთება მომდევნო დეტავი კარგი გააკეთო მხოლოდ მივესალმები ორი ხელი თუ არ ამის მომხრე ამიტომ ეხა დავსხდეთ მე მგონი გავარკვიეთ ეს პოზიცია მე მგონი კიდე ერთხელ დარწმუნდა პრემიერო რაიმე საფრთხე ჩემგან არ ელის აქ იყო საკითხები ჩვენ განვიხილეთ ჩემ ამას წინანდელი ვიზიტები სხვადასხვა ქვეყნებში აქაც მას სხვადასხვა ხედები გვაქვს იმიტომ რომ მას მიაჩნია რომ რაღაც პრობლემა შეიქმნა მე კიდე მიმაჩნია რომ თქვენ ტელევიზორში ყველა ნახეთ რომ როგორ ვიცავ ჩვენ საქართველოს პოზიციები ყველა ნახეთ ტელევიზორი ერთია ვინ ჭორები ვინაც ჭორავს ვინაც ლაპარაკობს და ყველა ნახეთ რომ ეს ფუნქციაც მნიშვნელოვანი ფუნქციაა რომ საქართველოს განვითარება გაგრძელდეს და ჩვენ ხავერდოვანი გადასვლა მოახდინოთ ერთი სამთავრობო გუნდი და მეორეზე რომ ის ჩავარდნები რაც გარდაუვალი არ მოხდეს ჩვენ შეგვიკვნა გარკვეული საერთაშორისო საკითხებში ბევრი ბევრი პრობლემატური თემები ამიტომ ამ თემების გადალახვაშიც მე ზუსტად ვარ თავრობას დავეხმარო. კი არ დავცხოთ ერთმანეთს და თქვა თუ ეხა მე შემინა გამოვიდა თქვა რომ ნახე როგორ გააფუჭეს ყველაფერი ჩვენ პარტნიორს. რა თქმა უნდა ამას არ ვიტყვი. იმიტომ რომ მე არ მიმაჩნია რომ ეს უნდა იყოს ჩვენი შიდა პოლიტიკური დებატების თემა. ჩვენ უნდა თქვა რომ შეიძლება იყოს პრობლემა, არ იყოს პრობლემა, მაგრამ საერთაშორისო საკითხებზე თქვენ ნახეთ როგორ ხდები ამ სხვადასხვა ქვეყნებში? თქვენ ნახეთ როგორი საჯარო განცხადები გაკეთდა? თქვენ ნახეთ უმაღლეს ხელმძღვანელების მიერ? თქვენ ნახეთ როგორი პატივისცემა? ეს არის ჩემი მიმართ პატივისცემა, საქართველოს მიმართ პატივისცემა. და ეს არის სწორედ ის ინსტრუმენტი, რომელიც ზათავარ ამ ჩემ პრეზიდენტობის ბოლო წუთამდე გამოვიყენო იმისათვის, რომ საქართველოს ვერავინ ჩვენ პირველ რიგში ჩვენო მტერმა ვერ დახვიოს უკან. ვერ დახვიოს უკან. ამაზეც ამიტომ მეც მოუწოდე პრემიერს, რომ ჩვენ ამ თემებზე ჩვენი განსხვავებები საერთოდ არ უნდა გავიხსნათ საჯაროდ. იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა აქ არის, კიდევ ერთხელ თუ ჩვენ ერთმანეთს დავწერთ საგარეო პოლიტიკურ თემებზე, ამითი მხოლოდ ერთი ვიღაცა იხეერებს. ეს არ არის ჩვენ ინტერესებში, ეს არის და ეს. მე ვზათავ არ ამ გამოსვის ყოველთვის არ ამგონია რომ ეს იყოს ერთადერთი საკითხი, თუმცა ამ საკითხისთვის მე კიდევ ერთხელ როგორც აი ეს ჩემი აქ შეხვედრა, ასევე ჩემი პარლამენტში გამოსვლა ესახურება მხოლოდ ერთ რამეს, პოლიტიკურ დიალოგს. ისინი მე მათი დიდი ნაწილი ცუდი თვალით მიყურებს, არ არის დასამალი, ვერ მიტანენ. კი ბატონო, როცა ვიღაც ვერიტა, უნდა მოიყვანო. გააკრიტიკო. თუ გიდა შენი აზრით გააბითურო, ამხილო და შემდეგ პოლიტიკურ ქულებს დაიწერ. მეტი რაღა მექნა. ვაძლევდი შესაძლებლობას, რომ ქუჩებში კი არ გადაგვეტანა ეს ჩხუბი, როგორც მოხდა 8 თებერვალს. პარლამენტის შიგნით რიტორიკულად რაც უნდა ისე თქვა, ყველაფრის გაძლებისთვის ვიყავი მზად. და რა თქმა უნდა, ვიყავი მზად ასევე ცივილიზებულ ფარგლებში საპასუხო. ამის სანაცვლოდ რაღაც კუკუდამალობაში ვეთამაშებ, ერთმანეთ არა მოვალ, არა არ მოვალ, არა მოხვიდე, არა არ მოხვიდე, არა სანამ იმას არ გააკეთებ, არა სა ეს ყველაფერი რა უნდა გაკეთდეს და რა უნდა გაკეთდეს ხდება ლაპარაკის მეგობრებო შენ სააკაშვილი კიდე მორიგერ ჩვენ რაღაცა თქვა და ეს არის სიცრუე. ბოდი სიცრუე თუ არა ეს საზოგადოებრივი გასაჭირო მე არასოდეს არ ვიტყუებ და თუ
რაღაცა თქვენ არ მოგწოთ, ესეთი მარტივი ტერმინოლოგიით მე გამყავთ. თქვა რომ ამაში არ ვეთანხმებით და მე მზად ვარ რომ ამ სამ თემაზე ოპერატორმა გავწოთ. ეს იყო პარლამენტის უსაგარი. ჩვენ მე მზად ვარ ესა რა თქო და არ არის ხოთან გადასაწყვეტი თემა. პარლამენტი საჯომარი მე იცი ჩვენი პოზიცია პარლამენტის უმრავლესობა ნებისმიერ მომენტში ამ სათვალ ყველაფერ კიდევ ერთხება რომ სადაც არის დიალოგი ყველაზე მწვავეც განხილვაც კი ყველგან მე ვარ მზად ყველაფერი მოისმინო ყველა არგუმენტი მივიღო ოღონდ ნუ იქნება არეულობა ჩხუბის შეტაკება და ხალხის დონის შემდგომი გაუარესება იმიტომ რომ ბოლო თვეებში არის გაუარესება და ხა ცირაკლებას პოზებში ვერ დავდგებით არის პრობლემები ეკონომიკურ განვითარების თვალსაზრისით არის პრობლემები სერიოზული ჩავარდნა გვაქვს ტურიზმში სერიოზული ჩავარდნა გვაქვს ჩვენი პროდუქციის სავაჭრო ბალანსის კუთხით იმიტომ რომ ეს ციფრები რომელიც საერთო საკაბათო ციფრები სერიოზული ჩავარდნა გვაქვს ინვესტიციებში ამიტომ ეხა მაგალითად ვიყავი ბოლო ორი დღე არაფთა გაერთიან საერთაშორისო მარტო კი არ უნდა დავდიოს ჩვენთან ერთად უნდა მოდიოს სოფლის მეურნეობის მინისტრი უნდა მოდიოს ეკონომიკური განვითარების მინისტრი უნდა მოდიოს ფინანსთა მინისტრი აქ იმაზე კი არა ჩვენ მოგწოს თუ არა ერთმანეთს საქართველოს თემებზე მიდივართ ამიტომ ყველანი ერთად დავსხეთ და ყველამ ერთად ამ თემებზე უნდა ვილაპარაკოთ მე რა მნიშვნელობა აქვს დღეს სააკაშვილი პრეზიდენტი ხო შეიძლება კიბროწაშვილი იყოს საუბარია იმაზე რომ ეს არის საქართველოს თემა და მე კი ცალკე კი უნდა დავდიო და მე რა ვიღაცა ეძახო და იქ რო იყო წასული რაღაცა არასწორად გაგეთ წამომყევით თქვენც როდის აგიგზარით რომ წამომყევით თქვენ წამომყევით ერთად გავაკეთოთ ერთად დავჯდეთ მაგიდას და ერთად ველაპარაკოთ და იქნებ ერთად გავაკეთოთ საქართველოს სასარგებლო საქმე ინვესტიციები კი არა შემცირდეს უნდა გაიზარდოს ეკონომიკას და კი არა შემცირდეს ჩვენ და სხვა პროცესს ვარაუდობთ ეხლა საერთოდ შეიძლება 0-ზე ჩამოვარდეთ არამედ 10-12% ქონოდა თუ ერთად ვიმოქმედებით ვიმოძალა არის ერთობაში მათ შორის ერთმანეთთან დაპირისპირებული ძალების ერთობაში თუ ეს ეხება საქართველოს ეს იყო ჩემი მესიჯი პრემიერის მიმართ ამიტომ რა თქმა უნდა იყო როგორც ყოველთვის ესეთი შეხვედრა საკმაოდ ემოციებით სავსე მაგრამ მეორეს ხო არა აქვს ალტერნატივა ასეთ შეხვედრებს და კიდევ ერთხელ საბოლოო ჯამში საქართველოს საკეთილდღეოდ ჩვენი ძალა არის ერთობაში ეს არის ჩვენ ბოლო გზავნილება აზერბაიჯანში ვიზიტს მოყვა რა ერთხელ აზერბაიჯანში ვიზიტს მეგორი ყველამ კარგად ნახე დამხელა თქვენ ეხა ხალხო თქვენ მეუბნებით რა შეფასება მოყვა და თქვენ ალბათ ტელევიზორი გაქვთ ტელევიზიები და ხართ და ნახეთ ოფიციალური განცხადებები ჩვენი კოლეგების ხიდან ნახეთ როგორი რიტორიკა იყო და მე პირადად არ მახსოვს ასეთი მაგარი დახვედრა რაც ბოლო ვიზიტების დროს ქონდა სხვადასხვა ქვეყნებში და ეს არის გაპირებული არა ჩემი პირველი ფაქტორი არამედ საქართველოს მიმართ კეთილგანწყობით და იმის შენარჩუნების სურვილი რაც საქართველოში იყო და ეხლა ჩვენ ერთმანეთს შეგვიძლია უინტრიგანოთ და ვიძახოთ უი მოი მოი მე სხვადასხვა ინტერპრეტაციები შევხვრათ ფაქტი ფაქტად შევა ტელევიზორი ვისაც ჰქონდა და ბევრი ყველას არ ფაქტიურად და თვალები ვისაც ჰქონდა და არა უბრალოდ მიკერებული აქვს და ყურე ვისაც ნამდვილად აქვს და არა უბრალოდ მიხატული აქვს დაინახავდა როგორი რიტორიკა იყო და როგორ შეხვდა. მეტი რა ვქნათ, ჩვენ მოხვედრობთ საქართველოს ინტერესებში და ეხლა დავიწყოთ ერთმანეთზე სხვადასხვა ჭორების და ინტრიგების საქმე. მოგცემს ეს საქმე, არ მოგცემს საქმე, გაახარებს ვის, ხოლო ჩვენი ქვეყნის ოკუპაცია და მე ამ თამაშებს არ თამაშობ.